და ვნახე რომ ჩემი ერთი ბერძენი მეგობარი ესაუბრება ახალგაზრდა ადამიანს. მივედი მივესალმე, განაცნო ეს ადამიანი, აღმოჩნდა რომ ქართველი მეუღლე ყავს ამ ბატონს. ისაუბრა თქვა რომ უყვარს საქართველო, უყვარს ქართველები, პატივსცემს ჩვენს კულტურას და ძალიან სასიამოვნო სიტყვები თქვა და ბოლოს ისიც კი თქვა რომ მე იმდენად მიყვარს ჩემი მეუღლე და იმდენად მიყვარს საქართველო, რომ საქართველოში ცხოვრებაზეც თანახმავა რომ სიამოვნებით ვიცხოვრებო. ძალიან მესიამოვნა ეს ყველაფერი და აღმოჩნდა ეს ბატონი ანდრია ჩვენი მარის მეუღლე აღმოჩნდა. ეხლა უცებ გადაწყვეტილებას მე არ ვიღებ, მაგრამ დავაკვირდი ამ ადამიანს კიდე რამდენჯერმე შევხვდით ქართულ ღონისძიებაზე, ხან სპექტაკლზე მოვიდა დაესწრო, ხან კონცერტზე მოვიდა და რამდენჯერმე იყო ეს შემთხვევა და დავწმუნდი რომ ეს ადამიანი მეუღლეს კი არ ასწევს მარტო პატივს და მარტო მეუღლე კი არ უყვარს, არამედ უყვარს საქართველო და უყვარს ქართველები. ამიტომ მე დავაფუძნებული მაქვს კულტურული ნახევრადსერიოზული ორგანიზაცია. მე გახლავართ ამ ორგანიზაციის დამფუძნებელი, ერთადერთი წევრი და ხელმძღვანელი და მართალია არც ოფისი გვაქვს ჯერ არც ბეჭედი და არც გერბი, მაგრამ გვაქვს კაცობა, მეობა და გაგება. სწორედ ასე ქვია ორგანიზაციას კაცობა, მეობა და გაგება და ეს ორგანიზაცია ბატონ ანდრიას აჯილდოვებს როგორც ქართველების საუკეთესო სიძოს, აჯილდოვებს სპეციალური სიკელით. Bravo, aplaudismentleri, aplaudismentleri de. Bakın Andreas.